შორაპანი არ გვეთას მონაკვეთის მშენებლობა დასრულების ეტაპზეა და იმისთვის, რომ რიკოთის ჩქაროსნული გზის გახსნილი 27 კილომეტრიანი მონაკვეთი დაუერთდეს ზესტაფონის შემოვლით ახალ მაგისტრალურ გზას, სამუშაოების შეუფერხებელი წარმოებისთვის აუცილებელია 15 აგვისტოდან რიკოთის 18 კილომეტრიანი მონაკვეთის ერთ მიმართულებაზე ავტოტრანსპორტმა დროებით ძველი გზით იმოძრაოს. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, ტრანსპორტი ბორითის კვანძიდან სოფელ წევამდე იმოძრავებს რიკოთის ძველი გზით, ხოლო დასავლეთიდან აღმოსავლეთის მიმართულებით მოძრავი ტრანსპორტი კვლავ რიკოთის ახალ მაგისტრალზე გადაადგილდება. გზის ახალი მონაკვეთების დაერთების სამუშაოები ეტაპობრივად სექტემბერში დასრულდება, რის შემდეგაც ტრანსპორტი უკვე ისარგებლებს რიკოთის ახალი ჩქაროსნული გზის 42 კილომეტრით. შორაპანი არ გვეთას 15 კილომეტრიანი მონაკვეთის 9 კილომეტრი ზესტაფონის შემოვლითი მაგისტრალური გზა ავტოტრანსპორტისთვის უკვე გახსნილია. ამ ეტაპზე 17 ხიდიდან მოძრაობა გახსნილია 12 ხიდზე და 10 გვირაბიდან 5-ზე. დარჩენილ ხიდებსა და გვირაბებზე სამუშაოები ინტენსიურად გრძელდება და სექტემბერში ეტაპობრივად გაიხსნება. შესაბამისად, რიკოთის მაგისტრალური გზის 4 მონაკვეთიდან მშენებლობა დასრულდება 3-ის. შორაპანი არ გვეთას ახალი გზა, როგორც მაგისტრალური გზის ყველა მონაკვეთი მნიშვნელოვნად გაზრდის საგზაო უსაფრთხოების სტანდარტს და უზრუნველყოფს კომფორტულ და შეუფერხებელ გადაადგილებას. შორაპანი არ გვეთას მონაკვეთზე მაგისტრალური გზის მშენებლობა აზიის განვითარების ბანკის მხარდაჭერით მიმდინარეობს. დასრულების ეტაპზეა რიკოთის მეოთხე მონაკვეთის სამშენებლო სამუშაოები, იმისათვის რომ განხორციელდეს რიკოთის მოქმედი მაგისტრალის და ზესტაფონის შემოვლითის დაერთების სამუშაოები, ამისათვის 15 აგვისტოდან შეიზღუდება მოძრაობა რიკოთის მონაკვეთზე, კერძოდ აღმოსავლეთი და დასავლეთის მიმართულებით მოძრავი სატრანსპორტო საშუალებები იმოძრავებენ ბორითის კვანძიდან ძველი რიკოთის გზით, ხოლო დასავლეთიდან აღმოსავლეთის მიმართულებით სატრანსპორტო საშუალება კვლავ რიკოთის მაგისტრალურ გზაზე გადაადგილდება. აღნიშნული დაერთების სამუშაოების დასრულების შემდეგ უკვე მოსახლეობა ისარგებლებს 42 კილომეტრიანი მაგისტრალური გზით. 903 წელი დიდი ბრძოლიდან 1121 წლის 12 აგვისტოს დავით აღმაშენებელმა დიდგორი მოიგო. ზესტაფონელი ვეტერანები საქართველოს ისტორიაში ამ ბრძოლის მნიშვნელობაზე სასაუბროდ კიდევ ერთხელ შეიკრიბნენ და ქართული ჯარის სიდიადეზე აზრები გაცვალეს. დიდგორის ბრძოლის მოგებამ შესაძლებელი გახადა ქვეყნის საბოლოო გათავისუფლება და დასაბამი მისცა ოქროს ხანას საქართველოს ისტორიაში. ქვეყანამ რეგიონის უძლიერესი სახელმწიფოს სახელი დაიმკვიდრა. 1121 წლის 12 აგვისტოს დავით აღმაშენებლის მეთაურობით 56,000-იანმა ქართულმა ჯარმა დაამარცხა სასტიკად თურქული სელჯუკების კოალიცია 400,000-იანი არმია და გაანადგურა მთლიანად. ამ დღიდან იწყება საქართველოს ოქროს ხანა. დავით აღმაშენებელმა კარგად იცით გაერთიანა ნიკოფსი და ნარუბანა და საქართველო. მაშინ ჩვენი ნიკოფსია მდებარეობს ტოაფსედან მარჯვზევით ჩრდილოეთით 25 კილომეტრის დაშორებით მდინარე ნეგოფსუხის მარცხენა შენაკადზე იწყება საქართველოს, იწყებოდა საქართველოს საზღვარი და მოდიოდა ამ დროს. დავით აღმაშენებელის ამ გამარჯვებამ გადაარჩინა საქართველო გამაჰმადიანებისაგან და ქართველი ერი გადაარჩინა არსებობას. ეს იყო ყველაზე დიდი გამარჯვება და სწორედ მატიანეში შესულია, როგორც ძლევაის საკვირველი. ეს იყო ჩვენი ხალხის გამარჯვების დიდი დღესასწაული. ეს 12-ში მოხდა, მაგრამ ჩვენ დღეს გადავწყვიტეთ, რომ ვერ მოახერხეთ 12-ში და 14-ში აღვნიშნოთ ამ დიდ დღესასწაულს. ისე ეს დღესასწაული დიდგორობა ერთი ტარდება დიდგორში თეთრიწყაროს რაიონია და მეორე ზესტაფონში, სხვაგან არსად არ ატარებენ ამას. ამას ვიხსენებთ ჩვენი ვეტერანები და აგერ ვეტერანები ბრძანდებიან, სხვა საზოგადოების სხვა პირებიც მობრძანებული არიან და რომ გვინდა აღნიშნოთ ეს ამბები და უსურვოთ გამარჯვება საქართველოს, რომ როგორც დავითის დროს იყო გაშლილი საქართველო და მთლიანი, ასეთი მოვსწრებოდეთ და ასეთი გვინდა ჩვენ ქართველებს ეს საქართველო. 21 წლის 12 აგვისტო ოქროს ასოებით შევიდა
არა მარტო საქართველოს ისტორიაში, არამედ მთელი მსოფლიოს ომების ისტორიაში. დიდი გამარჯობა მოიპოვა და ამით ჩვენ მაჰმადიანობა ავიცნეთ და ამით ამ გამარჯვებით არისო ჩვენ ქართველები, ქრისტიანები ვართ. ვეტერანთა სახელით მთელ საქართველოს ულოცავ ამ გამარჯვების 903 წლისთავს. მოგიხსენებათ, ვეტერანთა კავშირი ყოველთვის აღნიშნავს ასეთ ღირსეულ ღონისძიებებს, ბატონი რამინი ყოველთვის ცდილობს, რომ მოიწიოს საპატიო სტუმრები და დღევანდელი დღე ეძღვნება ისეთ მნიშვნელოვან ღონისძიებას, როგორიც არის დიდგორის ბრძოლა. ეს არის საუკეთესო ფურცლები საქართველოს ისტორიაში, მიუხედავად იმისა, რომ იყო ქართველთა სისხლის ღრა. მნიშვნელოვანი არის, რომ აი ამ ბრძოლამ საქართველოს მოუტანა ძლიერება, მოუტანა სიამაყე, მოუტანა თავდაჯერება და დიდგორის ბრძოლა ძირითადად ვიცით ჩვენ, რომ გვასწავლის იმას, რომ როცა ადამიანებს ერთმანეთის მიმართ ბრძოლა აქვთ, როცა ერთმანეთის მიმართ აქვთ გამოხატული პატივისცემა, შეიძლება რომ მცირერიცხოვანმა ლაშქარმა დაამარცხოს მრავალრიცხოვანი ლაშქარი და ჩვენც უნდა ვისწავლოთ სწორედ ის, რომ პატრიოტიზმი, პატრიოტული სულისკვეთება, ჩვენი სამშობლოს სიყვარული, ერთმანეთის ნდობა, საზოგადოების პატივისცემა ყოველთვის იქნება გზა და ხიდი იმისა, რომ ჩვენი საქართველო იყოს მომავალში წარმატებული და გავიმარჯვოთ არაერთჯერ და ვიყოთ ძლიერი. ყველას ულოცავ ამ ღირსშესანიშნავ დღეს, ყველა ქართველს, ყველა საქართველოსთვის გულანთებულ ადამიანს. ქალი ხელოვანი ეპოქის სახე. სახელწოდება უკვე მიანიშნებს, რა აერთიანებს ქართველ ქალ შემოქმედებს ამ გამოფენაში. გამოფენა ორგანიზებულია ისტორიული და პოლიტიკური კონტექსტის მიხედვით, რომლის წიაღში ჩნდება და ვითარდება ეპოქის სრულის გამომხატველი სახელოვნებო მიმდინარეობები. ამ გამოფენის მიზანია საქართველო აჩვენოს, როგორც ქალთა ემანსიპაციის პოლიტიკის გამთარებელი ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, სადაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ჯერ კიდევ საუკუნის დასაწყისში გენდერული თანასწორობის იდეას. ეს არის სწორედ ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მახასიათებელი, რომელიც ჩვენს კულტურას თანხვედრელს ხდის დასავლურ კულტურასთან. ამას გარდა თანხვედრილია სახელოვნებო ტენდენციებიც. ამ გამოფენისთვის შეერჩა 6 ხელოვანი ქალი. აქედან 3 მიეკუთვნება 20 საუკუნის პირველ ნახევარს და 3 20 საუკუნის მეორე ნახევარს. შერჩეული არიან ქალი მხატვრები, რომლებმაც შექმნეს ეპოქა, ეპოქები შექმნეს. იყვნენ არა მარტო ხელოვანი ქალები, არამედ ქალები, რომლებმაც მთლიანად კულტურული გარემო, სოციოკულტურული გარემო შექმნეს. რატომ მოხდა, რომ აი ეს გამოფენა, ესე სხვადასხვა თაობის, სხვადასხვა მიმართულების, ავტორების, ქალი ავტორების ერთად შეკრებამ როგორ გამოიწვია ის, რომ ესეთი ორგანული გამოფენა გვაქვს დღეს? ალბათ ის, რომ ყოველივე მათგანი იყო ძალიან ესეთი თანმიმდევრული თავის ხელოვნებაში. 57 წლის ასაკში გარდაიცვალა თამარა ბეკელია და როდესაც მძიმე სენით იყო ის შეპყრობილი, მას უთხრეს, რომ უნდა წასულიყო სამკურნალოდ და ის პასუხობს, რომ არა, მე ქანდაკება მაქვს დასამთავრებელი და მე უნდა დავამთავრო. ეს არის ქალი მხატვრები, რომელსაც რაღაცა ისეთი უხილავი ხაზები გაიბა მხატვრებს შორის, რომლებისთვისაც ხელოვნება არის სიცოცხლის აზრი. თავადი ფუნქცია, მათი მოვლენების, მათი ეგზისტენციის თავადი ფუნქცია არის ის, რომ ისინი არიან მხატვრები. გამოფენა ქრონოლოგიურად იწყება ქართული მოდერნიზმით, ყველასათვის ცნობილი სახელები ელენე ახვლედიანი და ქეთევან მაღალაშვილი წარმოდგენილი არიან 5-5 ფერწერული ნამუშევრით. ეს ის ქალი მხატვრები არიან, რომლებიც მიემგზავრებიან პარიზში და ეზიარენ დასავლურ ხელოვნებას 20-იან წლებში და სწორედ ეს ის მხატვრები არიან, რომლებმაც მოახერხეს სხვა ქართველ მხატვრებთან ერთად შექმნეს ქართული თანამედროვე მოდერნისტული მხატვრობა. ქრონოლოგიურად შემდეგ ეტაპს წარმოადგენთ თამარა აბაკელიას ხელოვნებით. მინდა საგანგებოდ აღნიშნო, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ავტორი. პირველად არის ის გამოტანილი საქართველოს საზღვრებს გარეთ. დღეს ეს არის სოციალიზმის კლასიკა და სოციალიზმი მოგესმებათ ვერ ეგუება თავისუფალ შემოქმედებას და აქ იყო ძალიან დიდი დოზით ესეთი საშუალო და მდარე ხარისხის ხელოვნება, მაგრამ ამ წიაღშიც იყვნენ დიდი ხელოვანები, მათ შორის არის თამარა აბაკელია. ეს არის აი შემოქმედებითად გაგებული აკადემიზმის ბრწყინვალე მაგალითი.
Хронологиურად თუ მიუყვებით შემდეგი ეტაპს წარმოადგენს ესმაონიანი ასევე ბრწყინვალე ფერმწერი ქალი 60-იანი წლების ქართული მხატვრობის პრობლემატიკის სრულად ამსახველი, ამავე დროს ძალიან ძლიერი ინდივიდუალობა, ის თავის ძირითად პორტრეტებით არის წარმოდგენილი, ეს არის ძალიან საინტერესო რაღაცნაირი ნაზავი რეალისტურის და იდეალურის. ეს მისი ფერწერა არის ძალიან გამორჩეული, რაღაცნაირი მეწამული კოლორიტით, მსუყე ფერწერა. ჩემი ნამუშევრები არის სხვადასხვა სერიების ნაწილი. ესენი არიან ქალები რაღაც წარსულსა და აწმყოს შორის გაჩერებული და მაქვს ახალი გეგმები, უნდა გავაკეთო მომავლის ქალი. ხელოვნება არის ისტორია და ჩემთვის არის საოცარი უზარმაზარი მნიშვნელობის გამოფენა, იმიტომ რომ აი ისეთი ხელოვანები არიან გამოფენილები და ისეთი ისტორია ჩემს გვერდით, რომ რა თქმა უნდა უდიდესი პასუხისგებლობაა.